Алобт, მოგესალმებით კოლეგებო, მოგესალმებით ჩვენს თანამოქალაქეებს. Ამ დღეების განმავლობაში ჩვენ მუდმივად გვესმის საუბარი ოპოზიციის მხრიდან და მცდელობა იმისა, როგორმე გადაფარონ ის პოზიტიური ზრები, რაც არის საქართველოს ეკონომიკაში, ეკონომიკური ზრდა, რომელიც პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის და მისი მთავრობის ხელმძღვანელობით ჩვენი სახელმწიფო გუნდის და ჩვენი საზოგადოების ხარდაჭერით იქნა მიღწეული. Ბოლო ორი წლის განმავლობაში განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც პოსტპანდემიური აღდგენის პერიოდი დავიწყეთ ჩვენ და გავატარეთ სათანადო პოლიტიკა ამ მიმართულებით, იქამდე მივიდა საქმე, რომ ჩვენი ოპონენტები ბოდიშის მოხდასაც კი გთხოვენ ეკონომიკური ზრდის გამო. ყოველი ახალი მონაცემი, რომელიც ქვეყნდება ეკონომიკურ ზრდაზე, აბრაზებს ამ დესტრუქციულ და რადიკალურ ოპოზიციას და შესაბამისად ისინი გამოდიან უკვე ქვეყნის წინააღმდეგ და ქვეყნის ეკონომიკის წინააღმდეგ კრიტიკული განცხადებებით. მე მინდა მათ შევახსენო, ჩვენ კი არ ვამთხოვთ, რომ ეკონომიკური ზრდა აქვს ქვეყანას, ეს სოფლიო საფინანსო ინსტიტუტების პროგნოზები და ეს არის მათი მონაცემები. როდესაც სავალუტო ფონდი ამბობს, რომ კლიენტში და პროდუქტი ერთულ მოსახლეზე $7,500 არის და მომავალ წელს უკვე ამ ნიშნულს მიაღწევს, როდესაც 2027 წელს $10,000 გასდება და 2030 წელს $15,000 იქნება, ეს არის მათი პროგნოზი და ეს არის იმ პოლიტიკის, იმ ეკონომიკური პოლიტიკის შეფასება, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება ატარებს. მესმისო ძალიან წინ ეს მონაცემები, მაგრამ ეს არის სინამდვილე და რაც თავარია, ეს არის არა მხოლოდ ჩვენი სახელმწიფოს, არამედ სავალუტო ფონდის მონაცემები. შეგახსენებთ იმ დროსაც, როდესაც ბატონ ბიზნაევანიშვილი გახდა პრემიერ-მინისტრი, შემდეგ პარტიის თავმჯდომარე, როდესაც ის აკეთებდა ამ ეკონომიკურ პროგნოზებს, როგორ ირონიულ შეფასებებს აკეთებდით და როგორ აკრიტიკებდით მას ამ განცხადების გამო, მაგრამ აი გავიდა 7 წელი და აღმოჩნდა, რომ ეს პროგნოზები თულმე რეალური ყოფილა და თულმე სიმართლე იყო ის, რასაც მაშინ ბატონ ივანიშვილი ამბობდა. ომთან ცდილობთ დააკავშიროთ რეგიონში არსებულ ვითარებასთან ეს ეკონომიკური ზრდა. სინამდვილეში 2021 წელსაც ჰქონდა, ომის დაწყებამდე ჰქონდა საქართველოს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა 10.5%. წელსაც გვაქვს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა. მე მინდა პირდაპირ გითხრათ, რომ მაგალითად პირდაპირი უცხოური ინვესტიციები 102% არის გაზრდილი და თითქმის $1 მილიარდ შეადგენს და უნდა გითხრათ, რომ მათ შორის აი ამ მონაცემებში რუსეთიდან შემოსული მაჩვენებელი ინვესტიციების არის უარყოფითი, ანუ მინუსია. აქაც იტყუებით, როდესაც აკავშირებთ თუნდაც რუსეთიდან შემოსულ ვიზიტორებთან, თუნდაც ტურიზმის ზრდას, აქაც გეტყვით, რომ რუსეთიდან შემოსული ვიზიტორების გარეშეც 10.1%-ია ტურიზმის აღდგენის დონე საქართველოში. შესაბამისად სავალუტო ფონდის პროგნოზია ზუსტად ის, რომ 10%-იანი ეკონომიკური ზრდა გვექნება. მსოფლიო ბანკის პროგნოზი არის 8.8%, ფიჩის პროგნოზი არის 10.9%. და აი ამას გაეცით პასუხი და ჯერჯერობით რა პასუხი უნდა გასცეთ, ისიც გაუგებარია, იმიტომ რომ პოლიტიკური ძალა, რომელსაც საკუთარი ქვეყნის ეკონომიკური ზრდა აბრაზებს, არის განწირული და ვფიქრობ, რომ ასეთი ძალების ადგილი საქართველოს მომავალ პოლიტიკურ სისტემაში არ არის, თუმცა ეს საზოგადოების გადასაწყვეტია. დავასრულებ ასევე ტურის ხარჯზე გაიზარდა, ჩვენს მოქალაქეებს რო აუხსნათ, გაიზარდა იმის ხარჯზე, რომ ექსპორტი 30%-ზე მეტით გახლავთ გაზრდილი, ზრფასო მეგობრებო, მრეწველობა, ენერგეტიკა, სოფლის მეურნეობის სფეროში პროდუქციის მაჩვენებელი, მშენებლობის, სამშენებლო სექტორი, ეს სექტორები არის გაზრდილი. მარტო ინფრასტრუქტურაში წელს 5500-ზე მეტი პროექტი განახორციელა სახელმწიფომ და 25000-ზე მეტი ადამიანი გახლდათ დასაქმებული და 1200-ზე მეტი კომპანია გახლდათ დასაქმებული ამ პროექტებში. აი ეს არის ეკონომიკური ზრდა, სად გვაქვს ეს მაჩვენებლები და ზუსტად დეტალური ინფორმაცია ამას შედარებით, ამასთან დაკავშირებით ჩვენ მივაწოდეთ ჩვენ საზოგადოებას. სად მიდის ეს ეკონომიკური ზრდა? ესეც რო უთხრათ ჩვენს მოქალაქეებს, მიდის იქ, როდესაც მომავალი წლის ბიუჯეტი 2 მილიარდით და მეტით იზრდება, როდესაც იზრდება პენსიები, როდესაც იზრდება ექიმების ანაზღაურება, პოლიციელების ანაზღაურება, პედაგოგების ანაზღაურება, როდესაც სოციალური და
გაუცვალი ბავშვების დაფინანსება იზრდება დიამეტრალურად 200 ლარი გახდება უკვე თვეში თითოეულ ბავშვზე და არაერთი სხვა მიმართულებით. დიდი მადლობა.